მოგესალმებით ყველას. აქ სასახლეში ძალიან დიდი პატივია ქუთაისის საზოგადოების, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების მიღება. დღეს ქუთაისისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საჭირბოროტო საკითხები წყდება, თქვენ კარგად იცით. მე მინდა სურათი წამოვიღე. გაჩვენოთ თუ გეცნობათ. აბა, ვინ არის? ეს არის თქვენი მაჟორიტარი და მე მინდა გითხრათ, რომ სანამ ქუთაისის არჩეულ პარლამენტში არჩეულ წარმომადგენელს ზინავს, მნიშვნელოვანია, რომ ქუთაისის საზოგადოებამ გამოიღვიძოს, რათა ქუთაისს არ წაართვან პარლამენტი, რათა საქართველოს არ წაართვან ქუთაისში პარლამენტი, რათა ჩვენ ყველას არ წაგვართვან საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი იდეა, საქართველოს რეგიონალიზმის, საქართველოს გაძლიერების, საქართველოს ყარათ ორფერზე დაყენების იდეა, რომელსაც განასახიერებს ქუთაისის პარლამენტი. მაგრამ სანამ გადავიდოდეთ ქუთაისის საკითხზე, მე მინდა ჩემი გულისხმობა გამოთქვა. თქვენ იცით, რომ დღეს თუ გუშინ საპატიმროდან განთავისუფლეს რამდენიმე კანონიერი ქურდი. ეს არის ელგუჯა დიღმელაშვილი, გიორგი კარანაძე, იაკიჩი, რევა სესკურია ვეფხო, პაპიაშვილი, ძოწენიძე, დარახველიძე, ელგუჯა დიღმელაშვილი, კიდევ 20 გამოდის უახლოეს დღეებში და მე მარტო ამ ფაქტს კი არ მინდა გამოეხმაურო, ჩემთვის განსაკუთრებული შემაშფოთებელი იყო ის, თუ რა რეაქცია მოყვა ამ ადგანთავისუფლებას საქართველოს მთავრობის წარმომადგენლების მხრიდან. და რეაქცია არის ასეთი, რომ ნუ მოხდა რაღაც მოვლენა, ესენი გამოვიდნენ, დიდი ამბავი, ამნისტიამ გამოუშვა, ჩვენ რა შუაში ვართ, ჩვენ გავაგზავნებთ ბრძოლას. მინდა გითხრათ, რომ თქვენ გახსოვთ ალბათ ნიაზ დიასამიძის კლიპი იყო, ჩვენ ყველამ რომ ვიმღეროთ თითო სიმღერა, ავაშენებთ სახს, ტელევიზორში ტრიალებ და სულ მახსენდება ეს კლიპი, რომ აი რომ მოდის ეს კლიპი, რომ აი ნელ აგურ იდება და საქართველო მაიწყო აშენება. აი ეს კლიპი ახლა რომ გადავახვიოთ უკან, დაახლოებით ასეთი სურათის წარმოდგენა მაქვს მე დღეს. ჩვენ გადავახვით თითქოს უკან ვახვით ჩვენ ისტორიას და მიდივართ 90-იან წლებში. 90-იან წლების ყველაზე დიდი დამახასიათებელი თვისება ჩვენთვის იყო პასუხისგებლობის არ ქონა. მე რა შუაში ვარ, შევარდნ, მე რა შუაში ვარ, კახათარ გამაძებ რაღაც კახათარ, მე რა შუაში ვარ, ხო იცი, მე მინდოდა, მაგრამ პარლამენტმა გააკეთა. პარლამენტი იტყოდა, ჩვენ რა შუაში ვარ, ამ კომიტეტმა გააკეთა. კომიტეტი იტყოდა, ჩვენ რა შუაში ვარ, ხო იცი, ჩვენ კანონებს მაინც არ ასრულებენ ესენი არ გამორჩილები. რა შუაში ვარ, ვიღაცამ რაღაც ამნისტია მიიღო. ამნისტიას სია შემოიტანა ზუსტად იმ ხალხმა, ვინც 92 წლის დასწყისში ხედრიონის მითითებით იმ ხალხმა, იმ სახელებმა, გვარემმა გამოუშვეს მაშინ ბანდიტები საქართველოში. თქვენ არ გახსოვთ უმეტესობას? მე მახსოვს. მე მახსოვს ეს სურათები. გაუბედურებული თბილისი, გაუბედურებული ქუთაისი, გაუბედურებული და გადამწვარი საქართველოს ქალაქები, სამოქალაქო ომი. და მე ნამდვილად არავის შეშინება არ მინდა, იმიტომ რომ მე ძალიან მაწუხებს, მაგრამ ერთი რამ ცხადია, რომ ეს ხალხი კანონი ქულენ ორგანიზებული დანაშაული არ ღოს ჩვენი საზოგადოების ფაბრიკას, ჩვენი საზოგადოების მასალას, რომელიცაც ვართ აგებული, რომლიდანაც ვართ აგებული. ეს ხალხი შევა ისევ ჩვენს ეზოებში, ხო? ჩვენს ეზოებში იზდებენ ჩვენი შვილები, ბოლო 9 წელი, ბოლო 8 წელი, 7 წელი, როცა დაამყარეს წესრიგი, იზდებენ იმ პირობებში, როცა არ ესმის რა არის ქურდი და ამიტომ არ ესმის, ჩვენ ახალგაზრდებს არ ესმის, რას ნიშნავს უმაღლესი ქტამით მიღება ქუთაისში, რომ გამოდიოდ, ეცინებოდათ. არ ესმით, რას ნიშნავს დანაშაულის დომინაცია საქართველოში. ეხლა ამბობ, არაუშავს, გამოუშვებთ უცხოეთში წავლენ. თქვენ გონიათ უცხოური ქვეყნები ფულს გადაგვიხდიან იმისში, რომ შევდნენ. მეტი საქმე არ აქვს, თან ტელევიზიით რო აცხადებს თავრობა, რომ არაუშავს, ჩვენ გამოვიდა თავრობა, გუშ გამოაცხადა, ყველანი წავლენ უცხოეთში. მეტი საქმე არ აქვს, უცხოელებს თან რო გაიგება, რომ ესე იგმიდია, შეუშვან თავის ქვეყნებში. თავს ნუ ვისულელებთ. ამავე დროს საქართველოს მთავრობის წარმომადგენელი გამოდის და იძახის: „პაწაწინა გრეჩი ხუნას. პასუხი არ უნდა ვაგებინოთ. დიდი რამბავი ტელეკამერების წინ ხელი გამოჭრა ვიღაცას. პაწაწინა გრეჩი ხუნა. უნდა ვაგებინოთ პასუხი, რა თქმა უნდა, გუბერნატორის იმ მოადგილეს, რომელმაც ექსკვირაში აღადგინა კახეთის სტიქის შემდეგ. გაუსაძლეს პირობებში. და ის უნდა ჩავსვათ აუცილებლად ციხეში, იმიტომ რომ არ უღალატა თავისი იდეალები, იმიტომ რომ ქუთაისში პარლამენტია გადასატანი, ხმები არ ყოფნის უმრავლესობას. გვინიაშვილია დასაშინებელი, დასაშინებელი კახეთის ყოფილი გუბერნატორი. როგორ დავაშინოთ? მოდი მის ყოფილი მოადგილე დავიჭიროთ, ხელები დაუგრეხოთ გვინიაშვილს და ხმა უწიოს
ტენჩი უყაროს, იმიტომ რომ ხო ვერ ეთქვია პრემიერ-მინისტრს, არა აქვს ხმები, არა აქვს კონსტიტუციური უმრავლესობა. დაიჭირეს, დააშინეს, ოჯახის წევრები მოუსყიდეს, პარლამენტის წევრებს ვლაპარაკობთ, საკრებულოს წევრები დაუჭირეს, აგერ მოადგილე ყოფილი დაუჭირეს და მაინც არაძლევი ხმას ქუთაისიდან პარლამენტის წამოღებას და სხვა საკონსტიტუციო ცვლილებებს. პრემიერ-მინისტრს ამას ვერ ეუბნებიან, მაგრამ უნდა გააგრძელონ დაჭერა ხელების გადაგრეხვა. მაგრამ პაწაწინა გრეჩხუნა უნდა იყოს გარეთ. ეს პაწაწინა გრეჩიხუნება გაუმწარეს მრავალთაობას ცხოვრება მრავალი ათწლეულის განმავლობაში საქართველოში. ეს აღარ უნდა განმეორდეს საქართველოში. ეს არის დღეს რისი დამკვიდრებაც ხელახლა ხდება უპასუხისგებლობის მეძაამშიშო და უპასუხისგებლობის და განუკითხაობის სინდრომის და შიშობ ასე უსამართლობის სინდრომის. რაც შეეხება ქუთაისის პარლამენტს, ქუთაისში პარლამენტი არის ბევრად დიდია ვიდრე უბრალოდ ქუთაისის პარლამენტი. ეს არის საქართველოში პოლიტიკა ეკუთვნის ხალხს თუ ეკუთვნის ერთ ქუჩაზე და ცხოვრება ერთი და იგივე ერთი მუჭა ადამიანებს. გასახურდიას როცა ამხობდნენ გარშემო მთელი საქართველო თავის ცხოვრებით ცხოვრობდა. ქეიფობდნენ, ქორწინებებს ჰქონდათ. არავის არ აინტერესებდა რა ხდებოდა თბილისის ამ ერთად აღებულ ქუჩაზე ეგეთ. დაამხეს, მაგრამ მერე როცა მოიცალეს, გადაუარეს პრაქტიკულად დანარჩენ საქართველოს. და იმ წილობებს დღემდე ვერ უშიშებ. ამიტომ ჩვენ მოუტაცეთ ეს პოლიტიკა ამ ერთ ქუჩას. და მნიშვნელობა არა აქვს ეს ქუჩა თბილისშია თუ შეიძლება ყოფილიყო თელავში ან ხოროწყუში. ერთ ქუჩაზე იყო. და დაუბრუნდა ქართულ ხალხს. სად არის გეოგრაფიული ცენტრი საქართველოს? რა თქმა უნდა ქუთაისში. იქ სადაც თავით აღმაშენებმა ჩაუყარა საფუძველი ჯერ კიდევ და გააგრძელა ის რაც ბაგრატმა და სხვა დიდმა ქართულმა მეფემა გააკეთეს. იქ სადაც ჩვენ ავაღორძინეთ ჩვენი ბაგრატის ტაძარი, იქ სადაც იყო გელათი. ქუთაისი არის შემკვრელი ქართული ტრადიციების და თუ რამე არის ქართული და განსაკუთრებული ეს არის ქუთაისი. და რომ შევხედოთ, ახალი გზით გავდივართ ახალციხეს, ახალციხე ავაღორძინეთ. ბათუმი ხელახა ავაღორძინეთ. ბლაზიკაში ძალიან დიდი პორტს აღშენებდით, რომელიც იქნება დასავლეთ საქართველოს აეროპორტი. ფოთის დიდი განვითარება, ქუთაისის აეროპორტის განვითარება, სვანეთის დიდი განვითარება, უნებრივია თბილისის დიდი განვითარება. ქუთაისი არის ამ ყველაფრის შემკვრელი. გამოაძროხ ამას ქუთაისს, თავის წყალტუბოთი, თავისი გარშემო ტურისტული ინფრასტრუქტურა, თავის დიდი ეკონომიკური ინფრასტრუქტურა და პრაქტიკულად ტელეკონსტრუქცია გვეშლება. ეს არის საქართველოს პოლიტიკური განვითარების დასაწყისი ქუთაისის პარლამენტი, ეს არის საქართველოს ეკონომიკურად დიდი ნახტომის დასაწყისი. აი საქართველოს ამ ნახტომში უნდა ეხლა ჩამოხსნა ხაერი და დაამიწონ და ისევ მოგტეხონ ორივე ფეხი. აი ეს არის ქუთაისის პარლამენტის ამოღება. პუტინის შემთხვევით არის ახლა წიფლისკაი გუბერნია. საქართველოს ადვილად არის სამართავი თუ ერთი ქუჩი და მართავ თბილისიდან. წიფლისკაი გუბერნია. და დღეს ის ხალხი, ვინც იძახის და გუშინ რუსმეტი ერთ-ერთი დიპლომატი მინისტრის მოადგილე სახელმწიფო რომელიც იყო შევარნას დიპლომატი, ერთ-ერთი ახმოვანებდა იმას, რასაც თელი ეს წლები გეუბნებოდნენ რუსები. გეგონება უსმენდი ვიღაც FSB-ს გენერალს. შეიძლება რაღაც ჩინია აქ FSB-ში. აი ზუსტად რასაც რუსები გეუბნებოდნენ თელი ეს წელი, ამაზე მოგვიწერე ხელი, ამაზე იგივეს ახადაგებთ. ხო მოუწერე ერთხელ ხელი შევარნაც. 94 წელს ხო მოაწერეთ ხელი აფხაზეთის ხელ შეთანხმებას. ხო მოაწერეთ ხელი სოჩის ხელ შეთანხმებას. ხო მოაწერეთ ხელი დაგომის მანდატი. ხო შევედეთ ეს დსთ-ში. ხო ჩამოიყვანეთ გიორგი გიორგაძე. ხო ჩამოიყვანეთ შოთა კვირაია. ხო ჩამოიყვანეთ ვარდიკო და უვიწყარი ნადიბაიძე. ეხა ხო ჩამოგუყანეთ ისევ ხაბურძანია. ხო ჩამოყავთ ისევ თარგამას ჩამოყვანეთ თარგამას. ხო ჩამოყავთ ისევ გიორგი გიორგაძე როგორც გაირკვა. რამდენჯერ უნდა ვიაროთ ერთ-ერთი წელს. ხო ჩამოგუყანეთ ისევ FSB-ში დიკები და თავრობაში დაგვისვეს. ყველაფერი ეს ესე წავა და მართლა ვიმოძრავებთ წიფლისკაი გუბერნიისთვის, ოღონდ ერთი ფაქტორი არ გაითვალისწინებს ქართული საზოგადოება. თქვენ ვერ გავგითვალისწინებთ ჩემო მეგობრებო. ამიტომ როგორც არის როცა ხშირად ამბობ რომ აი ქუთაისიდან წაიღე ქუთაისი წაიღეს პარლამენტი თბილისში შეშიდეთ მიტინგებს, ოპოზიციას მიტინგებს არ ეშინია. თბილისი არის ჩემი პოლიტიკური კარიერის დასაწყისი და საფუძველი. აქ ვიყავ მე საკრებულოს თავმჯდომარე, აქედან დაიწყო ნაციონალური მოძრაობა და აქედან დაიწყება რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წერტილი აღორძინების იქნება თბილისი სწორედ. მაგრამ მე ამოდივარ იმიდან კი არა ჩვენი რა საიდან რა დაიწყება. საქართველოსთვის რა არის სწორად? თბილისისთვის რა არის სწორად? თავკომბალა არ იყოს.
თბილისი მაშინ იქნება ძლიერი, როცა თავკომბალაკი არ იქნება, არამედ იქნება ძლიერი საქართველო, ძლიერი დედაქალაქი. Და უბრალოდ ჩამოშლილი, გაუბედურებული, ჩამკვტარი, განადგურებული, უიმედო, რეალურად დეურბანიზირებული საქართველოს ქალაქების და სოფლების ადგილი. აი ამბობენ, რომ განათლების ცენტრთან ვაქციოთ ქუთაისი. განათლების ცენტრი არის სტრასბურგი, იმიტომ რომ იქ არის ევროპარლამენტი. სადაც არის ფუნქცია, იქ არის განათლებაც. ძალიან მაგარი განათლებული ხალხი არის ქუთაისში, მაგრამ ბუნებრივი ბაზა არის. ეს ბუნებრივი ბაზა შეიძლება ეკონომიკური, პოლიტიკური და სოციალური ბაზა. და ავტობანი აუქსებს გვერდს ქუთაისს და რეალურად დაიწყება ეხლა ქალაქის ხელახალბატონობა პარლამენტის გარეშე. სხვასაც გეტყვით. დღევანდელ პირობებში პარლამენტი რომ შენარჩუნდეს, უახლოესი თვეები და წლები განვითარება მაინც ძნელად წავა, იმიტომ რომ სანამ იქნება კითხვა მაინც ხوار გადაიტანენ, ყველაფერს ეს აჩერებს, მაგრამ თუ გადაიტანეს, მაშინ ამდვილად ყველაფერი მოკლდება. მაშინ იმედიც მოკლდება. დღეს რო კითხვის ნიშანი არ იყოს, დღეს იქნებოდა უფრო სწრაფი განვითარება, ვიდრე როდის მოხდა საქართველოს რომელიმე ქალაქში და რომელიმე ადგილზე, რომელიმე ვიდრე ბათუმში, ვიდრე თბილისში, ვიდრე ანაკლიაში, ვიდრე მესტიაში, ან სამე როდისმე ვიდრე ყოფილა. Ну, ასე არ მოხდა. ამიტომ უნდა გთხოვოთ თქვენი თანადგომა, თქვენი ერთად დგომა. ჩვენ ქუთაისელები ძალიან მაგარი ხალხი ხართ. მაგრამ მარტო მაგარ ხალხს ხატყოფნაში არ არის საქმე. ყველა დანარჩენი, ბაღდადელებმა, წყალტუბოლებმა, ზესტაფონებმა, ხონელებმა, სამტრედიელებმა, ყველა დანარჩენმა უნდა დაინახოს მნიშვნელობა, ყველა დანარჩენ რაიონებმა უნდა დაინახოს მნიშვნელობა, რატო ამ მნიშვნელობა რომ იქ იყოს სწორედ ეს პარლამენტი. იქ იყოს სწორედ პოლიტიკური ცენტრი. ამას ჩვენ ვერცეთი უცხოელი ვერ აგვეხსნის და ვერცეთ სახელმწიფოში მარტო ვერ ამოვიკითხავთ. ეს ჩვენ ინსტინქტურად უნდა ამიქვეყნოთ, ეს სწორია.